იზმირის სახელმწიფო სიმფონიური ორკესტრი 18 და 20 ოქტომბერს ანა გამართავს კონცერტს ღონისძიება თურქეთ-საქართველოს ურთიერთობის აღდგენის 25 წლის თავზე ეძღვნება. სწორედ ამ თემაზე სასაუბროთ ჩვენ გვეწვივნენ დირიჟორი მაესტრო ვახტანგ მაჭავარიანი და ნინო კიკნაძე. თუ შეიძლება გვეწვიეთ. ნანა კიკნაძე, გამარჯობა, დიდი მადლობა. დიდი მადლობა ჩვენთან სტუმრად რომ ხართ. გამარჯობათ. გამარჯობათ. ბატონო ვახტანგ, ჩვენ პრინციპში გავესაუბრეთ ერთმანეთს სანამ ეთერში შემოვიდოდით და ვისაუბრეთ ისეთ თემაზე, რომ საქართველო ადრე განებიურებული იყო, მაგალითად სტუმრობდა ბოსტონის ორკესტრი, იყო კლივლენდის ორკესტრი, ასევე ამსტერდამის ფილარმონიის ორკესტრი. შემდეგ მოხდა წყვეტა, დიდი პაუზა იყო და პრინციპში ეხლა იზმირის ორკესტრი ჩამოდის ჩვენთან. ჩამოვიდა ჩვენთან უკვე, დიახ. და რას ნიშნავს ეს ჩვენთვის, ჩვენი საზოგადოებისთვის? ამიტომ მნიშვნელოვანი მოვლენაა. მე მოგახსენებ თქვენ, ესე იგი, საქართველო უკვე 25 წელია დამოუკიდებელი. თქვენ სწორედ ბრძანეთ, რომ მანამდე ჩამოდიოდნენ ორკესტრები, თქვენ დაასახელეთ ეს ორკესტრები. ამას მე დავუმატებდი ისეთ კიდო სახელოვანო ორკესტრებს, როგორიც არის მოსკოვის ფილარმონიის ორკესტრი, რუსეთის რადიოს და საბჭოთა კავშირის რადიოს და ტელევიზიის დიდი სიმფონიური ორკესტრი და ასე შემდეგ და ასე შემდეგ, რომლებიც ასე ვთქვათ დიდ ორბიტაზე დღესაც ტრიალებენ მსოფლიოში. მაგრამ მე მოხდა რაღაც წყვეტა სამწუხაროდ. ეს დაკავშირებულია მრავალ ჩვენ გაჭირვებასთან, რომლებზედაც ახლა არ ვილაპარაკებ, მაგრამ ასევე მე მგონი დაკავშირებულია კეთილნებასთან და მოთხოვნასთან. აი ახლა ამ 25 წლის განმავლობაში ჩამოვიდა პეტერბურგის ფილარმონიის ორკესტრი, მაესტრო იური ტემერკანოვი, ჩემი მეგობარი და დიდი მაესტრო, რომელმაც აქ დირიჟორა, და ჩვენ ახლა ჩამოყვავს არაჩვეულებრივი, ჩამოვიყვანეთ უკვე სხვადასხვა ხედავ და კეიპობენ რესტორანში. ძალიან კმაყოფილები არიან და ბედნიერები. 5 человек, вы можете себе представить? ადამიანი და ხვალ იქნება კონცერტი კონსერვატორიის დიდ დარბაზში და წარმოიდგინეთ, რომ ეს მსოფლიო რანგის ორკესტრი უკვე თბილისში იმყოფება. სოლისტი არის ჩემი უდიდესი მეგობარი და საქართველოს საამაყო ადამიანი ალექსანდრე, როგორც მას ოფიციალურად უძახიან, მაგრამ ჩვენთვის ლექსო თორაძე. და აი ხვალ იწყება ეს სერია, რომელიც ორ კონცერტიანი სერიაა და 18-ში იქნება კონსერვატორიის დიდ დარბაზში და 20-ში ალექსი ბაჭვარიანის სახელობის თბილისის დიდ საკონცერტო დარბაზში. მე ვხედავ იმის, რომ ალექსო თორაძე უკრავს და კონსერვატორიის და ფილარმონიაში ერთი და იგივე. ეს არის პირველი შემთხვევა. ეს მე მიდოდას მოვითხოვე, რომ ყოფილი ჩვენთან კონცერტი ყველა ფიცის რომ ყველა არის და მოწვეული აბსოლუტურად, მაგრამ ალექსი ბაჭვარიანის დარბაზში ფილარმონიაში შეუძლია მოვიდეს, მოისმინოს და მინდოდა რომ ნახოთ ფენომენალური კონცერტი შესტოკოვიჩის დაეკეთ. მათ დააუკრეს ეს კონცერტი იზმირში და იქიდან დაამირეკეს, რომ დარბაზი უბრალოდ დაამტრიეს, ესე იგი 18 წუთი უკრავდნენ ტაშს და მე ვფიქრობ, რომ აქ იქნება არანაკლები ტაში, თუ მეტი არა. მე თუ მეტეს როასეთ ტემპერამენტიანი ხალხი ვარ. რადგან ეს ერთი მონაკვეთი ვახსენეთ, ვისაუბროთ 18-ში. პროგრამები განსხვავებულია. დიახ, ესე იგი, 18-ში დაიწყება თურქული კომპოზიციით, რომელსაც ეწოდება კოჩეკჩე. საკმაოდ ისეთი, მე მგონი ქართველებისთვის ძალიან მისაღები თავისი რითმიული, ასე ვთქვათ, შინაარსით და ემოციით. შემდეგ თორაძე ლექსო დაუკრავს შოსტაკოვიჩის პირველ კონცერტს და მეორე განყოფილებაში ჩვენ ვასრულებთ ბრამსის მეორე სიმფონიას. სხვადასხვა არ არის თბილისი განაპირობებული ბრამსის სიმფონიებით და ბოლოჯერ მე ვიდირიჟორე 1999 წელს ეს სიმფონია, როდესაც მე ჩამოვიყვანე მსოფლიოს ერთ-ერთი უდიდესი მევიოლინე ივრი გიტლისი თბილისში
აი მაშინ იყო ბრამსის მეორე სიმფონია 99 წლის მაისში. Да, я хотела кидо срулде. Но мне больше нравится увертюра. Да. Холо, отши шесрулдеба, პირველი შესრულება საქართველოსში, იქნება ჩაიკოვსკის უვერტურის 1812 წელი დაკავშირებული ნაპოლეონის და რუსეთის ომთან. Наполеон будет стоять гранкас. Ну, Айванзе идёт гранкас, რომელიც ჰარტონს როგორც ზარბაზანი ორიგინალურ შესრულებაში ზარბაზანი უნდა გაიცხოვოს, მაგრამ ზარბაზანი არის შესაბამისად. Hector Palace Festival-ში ვიდირიჟორე ლონდონის ფილარმონიის ორკესტრთან ერთად არაერთხელ სხვადასხვა ეს უვერტურა ტემზაში იდგა გემი რომელიც იქიდან ნამდვილი ზარბაზლები ისროდნენ. კი. Ему могли бы взять. Ну что вы зло, так он был. Ну, как-то напасть. Мог бы твой, მაგრამ საშიშია. არ გადავწყვიტეთ, რომ ჩავარიო там. კონცერტი არის საქველმოქმედო. Да, да, მაპატიეთ მე. მინდა ამთავრო მინდა ეს პროგრამა ისევ თორაძე დაუკრავს. მერე და მეორე გაყობილებაში ასევე უნიკალური ნაწარმოები შედევრი მსოფლიოს შოსტაკოვიჩის მეხუთე სიმფონია შესრულდება. აი ამის თქმა მინდოდა და რაც შეეხება საქველმოქმედო მხარეს, ვის გადაერიცხება და რას ემსახურება ეს საქველმოქმედოება? Эта тема очень ეს თემა ძალიან შეგვიძლია მეორე წელია საქართველოში სამედიცინო უნივერსიტეტის დახმარებით, ჩვენი სახელმწიფო უნივერსიტეტის სამედიცინო უნივერსიტეტის დახმარებით და პრეზიდენტის ფონდის ადმინისტრაციის დახმარებით უნიკალური ოპერაციები ტარდება. Принцип такой. Эту операцию можно შეიძლება ჩატარდეს მარტო ჩვენს ბაზაზე ექიმებთან, რომელიც ჩამოდიან ისრაელიდან, გერმანიიდან, ფენომენალური ექიმები არიან. გენიალური, მაგრამ ეს თემა გრძელდება. Я хочу подчеркнуть, რომ მე მინდა ამ პროექტს ხარჯ დაუჭიროს, რომ დავწყვიტეთ, რომ ყველა ფულიანა გადაირიცხება ამ პროგრამას. Да, расაკურულია. Вот. გადაიქცეული. აი ეს. Это не басмомцем. კიდევ ერთი ასპექტზე მინდა ვილაპარაკო. იმიტომ რომ მე მეგობრებსაც ვილაპარაკე ჩემსაც და ადამიანებს და არიციან ბევრმა საქართველოში რომ იზმირი არის 5 მილიონიანი ქალაქი. დიახ, საკმაოდ საინტერესო და ევროპული უზარმაზარი კულტურით, რომელიც დაკავშირებულია ალექსანდრე მაკედონელთან, იულიუს კეისართან, იმპერატორ იულიანიუსთან, თემურ ლენგთან და ასე შემდეგ. Да ეს უნიკალური ქალაქი რომელშიც ასე ვთქვათ ვიყავით ჩვენ და ნახეთ ეს გათხრები 5000 წლიანი გათხრები უზარმაზარი კულტურა ჩქებს და ეს არის თურქეთის ყველაზე უფრო ევროპული ქალაქი უზარმაზარი ბერძნული გენით უზარმაზარი ბიზანტიური და ბერძნული გენით ты не сказал там рядом იქვე ახლოს იზმირში ეს ხომაც ეფესი და დანგრეული ეფესი და ჩვენ გეგმავთ შემდეგ ეს არის როგორც პროექტის ნაწილი გასტროლები აქვს და შემდეგ ოპერის და ალექსი მაჭავრიანის აქვე ეფესში შესაძლებელია ეს იქნება არენა ეს გენიალური შენობა ალბათ მეორე ტიტულება მსოფლიოში თუ პირველად არა და იქ outcome to operas medias და ამით დავხურავთ სეზონს. Мы пытаемся замахнуться на Москву. ძალიან დიდი მადლობა სტუმრობისთვის სამწუხარო ცოტა დრო მაქვს. Одно слово скажу, большое მორმესი მადლობა საერთოს მერიას. Спасибо კულტურის ცენტრის პატონელს, რომელიც რომელიც საოცრად ინტენსიურად ჩაერთო ამ ამ საკითხში და მე კიდევ ერთხელ მინდა გავაჟღერო რომ 18-ში ანუ ხვალ იქნება კონცერტი კონსერვატორიის დიდარბაში ხოლო 20-ში იქნება ალექსი მაჭავარიანის სახელობის თბილისის დიდ საკონცერტო დარბაზში მელიქიშვილსა. დიახ, ძალიან დიდი მადლობა კიდევ ერთხელ სტუმრობისთვის, ჩვენი სტუმრები გახდათ ვახტანგ მაჭავარიანი, მაესტრო დირიჟორი და ასევე ნანა კიკნაძე პროექტის მენეჯერი. ჩვენ ახლა
ვასრულებთ გადაცემასა და პრინციპში. Და შეგვიძლია მოусმინოთ საქართველოს რადიოსა და ტელევიზიის საესტრადო ორკესტრის გივი გაჩეჩილაძის დირიჟორობით, რომელიც ასრულებს ანდრია ყარაშვილის კომპოზიცია სახელწოდებით ისევ შენ. ჩვენ ხვალამდე დაგემშვიდობით, ბევით თქვენ უყურებთ ეს სტუდიას ნახვამდის.